ვაჩუქოთ, ერთი წიგნი ემიგრანტს საქველმოქმედო აქციას თავისუფალი დემოკრატების ბათუმის ახალგაზრდული ორგანიზაცია იწყებს. ისინი შეგროვილ წიგნებს გადასცემენ ბერძნულ-ქართული კულტურის ასოციაციას და ასევე უცხოეთში მოღვაწე ქართველ ემიგრანტებს. აქციის ფარგლებში ემიგრანტებს პირველად ვეფხისტყაოსანი გაეგზავნებათ. მოქალაქეებს, რომლებსაც აქციაში ჩართვის სურვილი გაუჩნდებათ, წიგნები ფარნავაზ მეფის ქუჩაზე თავისუფალი დემოკრატების ოფისში უნდა მიიტანონ. საქველმოქმედო აქცია პარტიის ახალგაზრდული ფრთის წევრების ინიციატივით დაიწყო. ვიწყებთ საქველმოქმედო აქციას ვაჩუქოთ ერთი წიგნი ემიგრანტს. პირველი, ვისაც ჩვენ დავეხმარებით, იქნება ბერძნულ-ქართული კულტურის ასოციაცია, რომელიც ათენში მდებარეობს და ასევე არ დამთავრდება ეს აქცია მხოლოდ ათენი და საბერძნეთი. სხვა ემიგრანტებს, რომლებიც გადახვეწილი არიან უცხოეთის სხვა ქვეყნებში, მათ დავეხმარებთ. ასევე ერთ-ერთი პრიორიტეტია ჩვენი აქციის პატარა ემიგრანტები, რომლებსაც გაუგზავნით სასწავლო ლიტერატურასა და სახელმძღვანელობს. ბოლოს მოუწოდებ ბათუმელებს, შემოგვიერთნენ ამ აქციაში, მოგვიტანონ წიგნები ჩვენს ოფისში და ერთად შეუგროვოთ ემიგრანტებს ქართული ბიბლიოთეკა.